ჩრდილოეთით დაიშლება, ხოლო სერაფიმ საროველი მტვრეთით აღსდგება სინანულის საქადაგებლად დროშამამდე. დასავლეთი დღეს რომ აქ წყლულივით ადევს საქართველოს, ეშმაკობით სურს ხელში ჩაგდება, დასავლეთი ოკეანეში ჩაიძირება. იცით თქვენ რომ ამერიკა კონტინენტი საერთოდ აღარ იარსებებს. ეს გახდა ცნობილი რამდენიმე წლის წინათ, როდესაც აბრაამის გზაზე იერუსალიმთან მე პირადად ყოფილვარ იქ. ტაძრის ნანგრევებში თარიღდება სავარაუდოდ მეორე მესამე საუკუნით, სადაც უძველესი ბაზილიკა, ესე იგი უძველესი ეკლესია აღმოჩნდა თავისი ნაშთებით, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ ტაძარში იპოვეს, ეს არის გათხრების შედეგად უძველესი მანუსკრიპტი, ანუ ხელნაწერი. დღეს რომ ჩრდილოეთი დაიშლება, ხოლო სერაფიმ საროველი მტვრეთით აღსდგება სინანულის საქადაგებლად დროშამამდე. დასავლეთი დღეს რომ აქ წყლულივით ადევს საქართველოს, ეშმაკობით სურს ხელში ჩაგდება, დასავლეთი ოკეანეში ჩაიძირება. იცით თქვენ რომ ამერიკა კონტინენტი საერთოდ აღარ იარსებებს. ეს გახდა ცნობილი რამდენიმე წლის წინათ, როდესაც აბრაამის გზაზე იერუსალიმთან მე პირადად ყოფილვარ იქ. ტაძრის ნანგრევებში თარიღდება სავარაუდოდ მეორე მესამე საუკუნით, სადაც უძველესი ბაზილიკა, ესე იგი უძველესი ეკლესია აღმოჩნდა თავისი ნაშთებით, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ ტაძარში იპოვეს, ეს არის გათხრების შედეგად უძველესი მანუსკრიპტი, ანუ ხელნაწერი. დღეს რომ.